დოქტორანტთა ყოველწლიური ეროვნული სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში. კონფერენციის მიზანი ისეთი პლატფორმის შექმნაა, რომლის ფარგლებშიც დოქტორანტები შეძლებენ სხვადასხვა დარგში უახლესი კვლევების წარმოდგენასა და კვლევითი უნარების გაუმჯობესებას. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო საქართველოს 20-მდე სხვადასხვა უნივერსიტეტის 50-მდე დოქტორანტმა. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი მასპინძლობს რიგით მესამე საერთაშორისო კონფერენციას, რომელიც ეძღვნება სადოქტორო განათლებას. კონფერენციაში მონაწილეობას იღებენ როგორც სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები სხვადასხვა ქვეყნებიდან. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი კონფერენციების ასეთ ჩატარება და ამით მხარდაჭერა ჩვენი ახალგაზრდა მკვლევარების და დოქტორანტებისთვის. ისინი ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან უნარებს იმაღლებენ და ხვეწენ საკუთარ შესაძლებლობებს, აძლიერებენ თავის კვლევით პოტენციალს. Doctoral conferences are very important for ეს კონფერენცია მნიშვნელოვანია დოქტორანტებისთვის, მათი ნამუშევრების წარმოდგენისთვის. ქვეყანაში დოქტორანტების რაოდენობა მზარდია, ამიტომ აქ მრავალფეროვანი და მასშტაბური სამუშაოებია წარმოდგენილი.